სულა დაიწყა ჭარული და აჭარაში მართა. Просто მოძრაობა ეკუთვნის თავარი მოძრაობა რაც არის. მე თავარი? რაც არის მოძრაობები ძირითადად მაჩვენე რა. ო? ეგ არის. ეგ ერთი. მეორე? ო? ეგ მეორეა, ხო? ეგ მეორე, ხო? მესამე? მეოთხე? ორი გააკეთე ახლა. აა, ორი, კაი, კიდე ერთი მაჩვენე. ყველაზე რომელი მოგწონ შენ ყველაზე მეტად? ეს მოგწონს ყველაზე მეტად? კაი ბიჭი.